ბატონო, გამარჯობა. გამარჯობა. თქვენ სად მიბრძანდებით? კაცი, კამერა. სად მიბრძანდებით ბატონო თქვენ? თბილისში მივდივარ, რაში გაინტერესებს? თბილისში რაზე მიბრძანდებით? აქციაზე მიბრძანდებით? მივდივარ, აქციაზე. აბა სად მიბრძანდებით ბატონო? რაში გაინტერესებს? შენ ვინ ხარ შენ? მე რა მე ჟურნალისტი ვარ. მე რა მე მივდივარ თბილისში მივდივარ, ჩემ საქმეზე. თბილისში აქციაზე მიდიხარ ჩემ საქმეზე მივდივარ. თხოვე, დამავალეს და ჩემ საქმეზე მივდივარ. რა დაგავალეს ბატონო? დამავალეს, რა არაფერი არ დავალებია. აქციაზე წასვლა დაგავალეს? ფული გადაგიხადეს ბატონო? ფული არ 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 რამდენი გადაგიხადეს არავის არ მე არავის არ ვუტყვი, არაფერი ჩემ რამდენი გადაგიხადეს? ჩემ მე ვიფიქრე მივდივარ, ახლა უცებ დამარტყა თავი. რამდენი გადაგიხადეს? არ გადაუხდეთ, არაფერი 50 არაფერი არ გადაუხდეთ ჩემ და აქციაზე მიდიხარ თქვენ ბატონო? ხო რა, მე რა აქციებია? ოცნების შეკრება. თქვენ სად მუშაობთ უკაცრავად? სუპერმარკეტის აქციებია, რაღაცა ოცნების აქციებია. რა სამსახურში მუშაობთ? არა, არასად არ მუშაობ, მე მეეზოვე ვარ უბრალოდ, არასად არ მუშაობ. ანუ მეეზოვედ ხო და მუშაობ? უფროსმა მთხოვა კეთილმოწყობის სამსახურში მუშაობ? ხო და უფროსმა მითხრა წამოდი. არასად არ მუშაობ მე. აქციაზე მიდიხართ ანუ ფული რამდენი გადაგიხადეს არა, არ გადაუხდე, ჩემ გული გადამიშალა უბრალოდ უფროსმა. გამარჯობა.